ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა გორის ცენტრში უკრაინის მხარდასაჭერი აქცია გამართეს. ოპოზიციის წევრებმა განათების ბოძებსა და ხეებზე უკრაინის დროშის ფერი ლენტები შემოახვიეს. მათ იქ მიმდინარე მოვლენები დაგმეს და რუსეთს საომარი მოქმედებების შეწყვეტისკენ მოუწოდეს. აქციის მონაწილეებმა საქართველოს ხელისუფლებას საკუთარი პოზიციის უფრო მკვეთრად დაფიქსირება მოსთხოვეს. ხელისუფლება არ ატარებს რადიკალური არ არის და არ ემიჯნება რუსეთის იმპერიულ ზრახვებს ჩვენი საზრით და უფრო რადიკალური ზომები უნდა მიიღოს ამასთან დაკავშირებით და უფრო მკაფიოდ უნდა გამოხატოს პოზიცია უკრაინასთან მიმართებაში. ამით ჩვენ გვინდა სოლიდარობა გამოვუცხადოთ უკრაინას იმ მძიმე პერიოდში, როდესაც ისინი არიან. ასევე გვინდა გავაპროტესტოთ რუსეთის ის პირცისხლიანი პოლიტიკა, რომელიც განახორციელა 2008 წლის აგვისტოს საქართველოში და ასევე აგრძელებს უკრაინის წინააღმდეგ.